და პარასკევის ტრადიციით შოთა ტყეშელშვილი შემოვერთა საქმიან საღამოს, რომელიც მოგვიყვება კვირის განმავლობაში, რა იყო მთავარი და მნიშვნელოვანი ბიზნესში, ეკონომიკაში შოთა საღამოშვიდობის. მოგესალმებით. ბიზნეს გარიგების ამბავი დავიწყოთ, რომელიც პრინციპში გუშინ გახდა ცნობილი მისი დეტალები, ბოლო დეტალები, რომ ბაზის ბანკი და ლიბერტი ბანკის შერწყმა, ასე ვთქვათ, ამ ეტაპზე ჯერჯერობით როგორც ის არ განიხილება. რა ხდება თემასთან დაკავშირებით, რა ინფორმაცია გვაქვს დღეს? დიახ, წლის გარიგება უნდა იყოს ბაზის ბანკისა და ლიბერტი ბანკის შერწყმა. ამაზე უკვე არაერთი თვე არის საუბარი და ეროვნული ბანკის მიერად შეფასებულია, რომ მსგავსი გარიგება საქართველოს საფინანსო ბაზარზე კონკურენციის თვალსაზრისით ნეგატიური გავლენა არ იქონიებს, თუმცა გუშინ გავიგეთ ის, რომ ბაზის ბანკი აღარ იყიდის ლიბერტი ბანკს და თუ გაერთიანება მოხდა ამ ბანკების, ორივე მხარე შეინარჩუნებს ორივე ბანკის აქციონერები შეინარჩუნებენ მათ წილებს და უბრალოდ გაერთიანდება აღნიშნული ბანკი, თუ კი მსგავსი გარიგება შედგება. აღნიშნული დაგვიდასტურა ლიბერტი ბანკის ერთ-ერთმა უმსხვილესმა აქციონერმა ბიზნესმენმა ირაკლი რუხაძემ, რომლის თქმითაც ამჟამად პირდაპირ გაყიდვა აღარ განიხილება, ხოლო ამისი ერთ-ერთი მთავარი მიზეზი არის ის, რომ მთელი იმ პერიოდის განმავლობაში რაც მოლაპარაკებები მიმდინარეობდა, ლიბერტი ბანკმა საკმაოდ დიდი ზრდა აჩვენა ფინანსური თვალსაზრისით და ის პარამეტრები, რითიც რამ უცვლობაზეც თავდაპირველად განიხილებოდა გარიგების დადება, ამჟამად აქტუალური აღარ არის, როგორც ჩანს ლიბერტი ბანკის აქციონერებისთვის და თუ კი ბაზის ბანკთან შედგება გაერთიანება, ეს იქნება ისეთი გაერთიანება, რა დროსაც ორივე აქციონერი, ორივე მხარე შეინარჩუნებს საკუთარ წილს უკვე გაერთიანებით მიღებულ ახალ ბანკში, თუმცა მეტი დეტალი ჯერჯერობით უცნობია. მესამე მეოთხე პოზიციებზე იყო ლიბერტი და დიახ, ლიბერტი ბანკის ზომა დაახლოებით არის 5 მილიარდ 800 მილიონი ლარი, ხოლო ბაზის ბანკის ზომა არის 4.5 მილიარდი ლარი. რომელიც თავადაც თვითონ შერწყმის გზით არის გაზრდილი რეალურად ბოლო პერიოდში. დიახ. და თუ კი ეს ორი ბანკი მართლაც გაერთიანდა, ახალი მესამე ბანკის ჯამური მოცულობა იქნება 10 მილიარდ ლარზე მეტი. და საპროცენტო წილიც 10%-ამდე გაიზრდება მთლიანი საბანკო სექტორი. და აქვე კიდევ ერთი საკითხი, რომელზედაც მთელი კვირა მიმდინარეობდა მსჯელობა და ალბათ ბევრი მაყურებლისა თუ BMG-ის მკითხველის ყურადღებაც მიიქცია, უკავშირდება საბანკო ბარათებს. ბარათებით გადახდის საკომისიოს კანონპროექტი, რომელიც აჩენს ბევრ კითხვის ნიშანს, რას მოიცავს, რა იგულისხმება იქ და რა ტიპის ცვლილებებზე არის ამ ეტაპზე საუბარი. დიახ, საუბარი არის საბანკო ბარათით გადახდის საკომისიოზე, რასაც თავად პოსტერმინალი აჭრის მომხმარებელს და ეს მერჩანტს ამ შემთხვევაში. დიახ, და ეს თანხა უშუალოდ აკლდება ბიზნესს, ანუ ყოველი 1 ლარიდან დაახლოებით 1.5% 2%-ის ფარგლებში არის ეს საკომისიო. პარლამენტში იყო დარეგისტრირებული კანონპროექტის ის ვერსია, რომლითაც ამ საკომისიოს მოცულობა იყო განსაზღვრული 0.5%-ამდე, ეს ნიშნავს, რომ მნიშვნელოვნად შეუმცირდებოდათ ბანკებს საკომისიო შემოსავლები ამ მიმართულებით, თუმცა შეიცვალა კანონპროექტის შინაარსი და ამოვიდა ეს ჩანაწერი ზუსტად აღარ არის კანონპროექტში და ის შეიცვალა ახალი ჩანაწერით, რაც არის ჭკვიანი მარშრუტიზაციასთან დაკავშირებული. ეს არის საუბარი იმაზე, რომ სამომხმარებლო სავაჭრო ობიექტებში შეიძლება გაჩნდეს ახალი ტიპის პოსტერმინალები, რომლებმაც მომსახურება უნდა გაუწიონ ყველა კომერციული ბანკის მიერ გამოშვებულ საბანკო ბარათებს და ასევე განიხილება ის, რომ ამ ახალი რეგულაციის ფარგლებში ბანკებმა არ უნდა დაუწესონ სხვა ბანკებს უფრო მაღალი მომსახურების საკომისიო, ვიდრე ამას უსაზღვრავენ თავიანთ სისტემაში არსებულ ბარათებს, ანუ მთლიანობაში სისტემაში აქვს უნივერსალურ, ასე ვთქვათ, აპარატზე
იგივე ტარიფით უნდა, იგივე პროცენტით უნდა იყოს ამ მიმართულებითაც საკომისიო ეს არის კანონპროექტის შინაარსი. ეს საკმაოდ ახალი ეს საკმაოდ სიახლე იყო ბანკებისთვის და ჯერჯერობით ამ მიმართულებით მათი პოზიციები ჯერ არ გვინახავს. ეს ცვლილება შევა ძალაში გულისხმობს თუ არა იმას, რომ მერჩანტებს მათ შორის მოუწევთ ახალი ტიპის პოსტერმინალების შეძენა და მათი გამართვა ტექნიკურად. შესაძლოა ეს სწორედ ამას ნიშნავდეს, თუმცა ჯერჯერობით მეტი დეტალი ამასთან დაკავშირებით უცნობი არის. კი ბატონო. სახელმწიფო შესყიდვების სისტემაშიც დაანონსებულ და განხორციელებულ ცვლილებებს გადავიდეთ. ახალი უწყება იქნება, რა სიახლეები იყო ამ მიმართულებით. ამაზეც საკომისიოსი არ იყოს რაღაც ბოლო პირები აქტიურად მიდის საუბარი ცვლილებებზე და გამჭირვალობის აუცილებლობაზე კიდევ უფრო მეტად. დიახ, საკმაოდ დაჩქარებული წესით განიხილა და მიიღო პარლამენტმა ცვლილებები, რომლებიც სახელმწიფო შესყიდვებში სრულად ცვლის არსებულ ვითარებას და აფუძნებს ახალ უწყებას, რომელსაც ეწოდება ცენტრალური შემწყიდველი ორგანო და სწორედ ამ შემწყიდველ ორგანოზე უნდა გადავიდეს კონსოლიდირებული ტენდერების ჩატარება და გამოცხადება, ანუ ეს იქნება მთავრობის დაქვემდებარებაში არსებული ახალი უწყება, რომელიც ფაქტობრივად მონიტორინგს გაუწევს იმ სატენდერო პროცესს, რასაც სხვადასხვა სახელმწიფო სტრუქტურები ახორციელებენ. ის იმას ნიშნავს, რომ მთავრობას ექნება დამატებითი ინფორმაცია თითოეული ტენდერის მიმდინარეობის შესახებ და უშუალოდ თვალი და ყური იქნება ამ მიმართულებით ახალი უწყება და თავად ეს უწყება აღასრულებს სატენდერო პროცესს. ასევე სიახლე ის იქნება, რომ კონკრეტულ ზღვარზე უფრო მაღალ ტენდერებს სწორედ ეს უწყება ჩაატარებს თავად შემწყიდველი უწყების ნაცვლად. ანუ შეიძლება თუ კი აქამდე რაღაც რამდენიმე მილიონი ლარის ტენდერს განათლების თუ ინფრასტრუქტურის სამინისტრო ატარებდა, ახლა ამ უწყებისთვის ტენდერი ჩაატაროს ცენტრალურმა შემწყიდველმა ორგანომ, ანუ გარკვეულწილად აუთსორსზე გატანას გულისხმობს სატენდერო პროცესის და პირდაპირ მთავრობის ქვეშ დაქვემდებარებას. მადლობა. შოთა ტყეშიაშვილი იყო საქმიან საღამოში. მადლობა მას ჩართვისთვის და მოწოდებული ინფორმაციისთვის.